რუსთაველს არ გაქცევია სამშობლო და სულთა მხუთაველს დამარტყოდნენ უიმედო ტრფობის ბრალია რომ ამ ქართველმა უცხოეთში სული დალია. იქნებ ტრფიალმა გარდახოცა ყველა მელექსე თეიმურაზი არჩილ მეფე ვახტანგ მეექვსე. მან სულხან-საბა გამოაწყო ბერის ქაბაში ძვალშესალაგი დაუკარგა ბესიკ გაბაშვილს. მამულს მოსტაცა სამუდამოდ გურამიშვილი და ბარატაშვილს ამოხადა სულის შიმშილით. იქნებ ტრფიალმა ჭავჭავაძეს ესროლა ტყვია ან სიყვარულმა ჰკრა მადშობელს ხელის ამიწე. იქნებ იმასაც სიყვარული ჰქვია სახელად რამაც შეშალა მთის არწივი მოჩხუბარიძე. არა, ქართველთა გზა არ არის ეგრე იოლი. თვითმკვლელობაა ჩვენში დიდი საქმის დაწყება. სარკმელს გააღებს ამ ღრეული გალაქტიონი და ქვაფენილზე შურდულივით დაენარცხება. თუ ფიქრობს ვინმე დადუმდეს ენა, ვერ მოესწრებით არა და ვერა. მეფე ერეკლე ხომ არ გონივარ, თანხმობა მოგწეთ არა და ვერა, არა და ვერა. შოთა რომ არა, ტატო რომ არა, კიდევ ხომ არა, ესენი როა, ესენი როა, ახალი დროა სოლომონ რომა, კვლავ დაიკუხოს საქართველომა. ირიშ რაჟებს დილამოა ცქრიალა, ტოროლაცა შეასკდება კრიალას, მიწიანად, ჩირგვიანად, ხიანად, საქართველო ყვავის ყველაფრიანად, რა ძნელია რუსთაველო, მეტეხო და დიღმის ველო, მოდიოდა და ფიქრობდე ეს არ არის საქართველო, ნაკუწ, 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 ნაკუწ კი არა, გაუმარჯოს საქართველოს მთლიანად, მიწას, ცასაც, მინდორველებს ხიანად, საქართველოს მოთმინების ფიალას. აი! ბრავო! ხმა არა.